ქვეყნის მასშტაბით საარჩევნო უბნების დახურვის პროცესი დასრულდა. ახლა ხმების დათვლის პროცესი მიმდინარეობს. ოლქები კი შედეგების მიღებას ელოდებიან, რის შემდეგაც საერთო მაჩვენებლის დაჯამება დაიწყება. ბოლო უბანი, რომელიც ჩვენ გადავიღეთ, ბათუმის მე-12 უბანია, სადაც 683 ამორჩეველი გამოცხადდა. საარჩევნო პროცესმა მშვიდ ვითარებაში ჩაიარა, უბანზე დარღვევა არ დაფიქსირებულა და არც საჩივარი დაწერილა. საარჩევნო უბანი 20 საათზე დაიხურა, აქ 1502 ამორჩეველი იყო რეგისტრირებული. გამოცხადებული ამორჩეველებიდან 380 ქალია. სწრებადობა ნორმალური, საჩივარი არ დაწერილა, არანაირი პრობლემა არ ყოფილა. შვიდ ვითარებაში ძალიან ჩატარდა ყველაფერი. კი, დავითვალეთ 380 ქალი ყავს, ჩემი მამაკაცი.